რა გაქვთ სათქმელი? ჩვენი რეპორტიორი და ოპერატორი დღეს ბათუმის ქუჩებში გავიდნენ და კითხვა მოსახლეობას დაუსვეს. რესპონდენტთა უმრავლესობის პოზიცია საერთოა. მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოში, სიღარიბე და უმუშევრობა. გამოკითხულთა ნაწილი აქცენტირდა მიხეილ სააკაშვილის რთულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ისინი ხელისუფლებას ექს-პრეზიდენტის გათავისუფლებისკენ მოუწოდებენ. მოსახლეობა, რავის მოსახლეობა არის ძალიან გაჭირვებულ მდგომარეობაში. რავი, რა გითხრათ რა, საუკეთესოს ვერაფერს ვერ ხედავთ. სამსახურები არა, არაფერი არა, ძალიან რთულ სიტუაციაში ვართ, ძალიან რთულ სიტუაციაში. თავრობის მხრიდან ხედავთ უყურადღებლობას და რაც თვითონ ჩვენგანს კენს ძალიან გულს. მოსახლეობას ვეტყოდი იმას, რომ პრობლემებზე ისაუბრონ ყოველთვის ღიად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, რა გვაწუხებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ გაიგებს ვერავინ რა არის ჩვენი ტკივილი და თავრობას რაც შემიძლია ვუთხრო, მოიძიონ. მოიძიონ რა ჭირს ხალხს, რას აწუხებს, რა გაჭირვება აქვთ და შესაბამისად იმოქმედებ. ვეტყოდი რომ ყველაფერი ყოფილიყო წარმატებით, წინსვლით და ღმერთმა გაბწყინებული და ღმერთმა უდარდელი საქართველო გვენახოს. ყველაფერი კარგი, მე თავრობა არ თავრობას ვენდურები, არ მოსახლეობას მუშაობ. ახალწელს კარგად შეხვედროდით და რა უნდა ვიცი, მიდი ზირზირობით შვიდობაა და მაგია დასაფასებელია მთავრობიდან, რომ შვიდობა გქოთ რა. მეტი რა, წარმანელა ცხოვრობ რა, როგორც იგვიზრია. არა, არაფერს არ ვეტყოდი. იმიტომ უმესაც ვარ განაწყენებული და არა აქ აზრი ლაპარაკი. თავრობას, ღარიბას ვეტყოდი პირადად, რომ ის რა ქვია, სამართლებრივი სახელმწიფო ვარ და სამართლებრივი სახელმწიფო ვარ და როდის გავხდით? ეს მაინტერესებს. აბა რაში მჭირდება მაშინ ჩვენ სასამართლოს რეფორმები, თუ ყველაფერი რიგზია და სამართლებრივი ვარ და უდანაშაულო ხალხი არ ისჯება და ვინც დანაშაულთიდან ყველას იჭერენ? კაი, თავრობა ჰყავს, ყველაფერი მიდის წინ და დაე ასე აგრძელდეს ყოველთვის. რა უნდა უთხრა? კარგი რამ უნდა მოხდეს, მაგრამ რო ვერ ვხედავ კარგ არაფერს. ეს ამთავარი. რას ვეთქოდი, ბაბუ, იყოს შვიდობა და კაი ცხოვრება მინდა, მაგრამ იქნება? ბევრი მაქვს, ძალიან მეწოდება სააკაშვილი. მეწოდება და რა თხა იყო, მე შვილის პატრონი ვარ და კი დააშავა, მაგრამ ავათაც არის. რომ გამოუშვან რა იქნება და ფერისი ძვირია. საქართველოს პატრონი არ ყავს. ამას ვიტყოდი პირველში. ვერს კარგს და მადლობას ვეთქოდი მე წარაფერს. კარგი თავრობა გყავს ძალიან. ძალიან სწორად მუშაობენ, ჩემი აზრი ესაა და ძალიან კარგად მუშაობენ, სხვა რა თქმა. მთელობა ბედნიერობა და სიხარული და ყველაფერი კარგი მიცემოდეს ყველას. დიდიდან დაწყობილი პატარაზე მისლამდის. ყველას დიდი მადლობა. იცოცხლეთ, იხარეთ, იბედნიერეთ. ყველაფერს საუკეთესოს ვუსურებ ყველას. ჯანმრთელობას, თითქოს სურსეს და მომავალი ახალი წელი ყოფილიყო სიხარულ სიყვარულში ჯანმრთელობის და მშვიდობის. თავრობა მიხედოს გაჭირვებულ ხალხს, ვილო, მე ტრავეს ვერ გეტყვი, გაჭირვებულ ხალხს. ეგ არის ჩემი სიტყვა, რომ ყველა გაჭირვებული ხალხი არის და ხალხი წამოხვა, წამოხვა შვილის საფლავზე მინდა ასრა და ვფიქრობ რა ვიყიდო და ევიდე, ასე არ შეიძლება. ჯიბები კი არ უნდა გაისტელონ, უნდა მიხედონ საწყალ ხალხს, მე ვერაფერს ვერ გეტყვი. მე ჯანმრთელი კაცი ვარ, 63 წლის კაცი ვარ და სამუშაო არ მაქვს, ვიმუშავე. ვის მოვთხო ესა, პრემიერ-მინისტრი? თუ ვის მოვთხო, რო აირჩიეთი მათ? აღარ ვარგიან მაგინი. აი პრეზიდენტმა ბლახას თუ გააკეთა, კარგიც გააკეთა და შეიძლება გამოშვება. ამბუჭარენ თოკოდა და მაგან აგვინთო და ქურდები სახში გვაკითხავდნენ და ქვეყანა შვიდობაზე დააყენა და მოსახლეობას ვეტყვი რომ იშრომონ. ეს ისეთი ცხოვრება გვაქვს. და გვეხმაროს, გაჭირებულ ხალხს. რა აზრი აქვს? თქმასა ლაპარაკს არ აკეთებ.